კიდან გამომდინარე, რომ მიმდინარეობს თბილისში მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე სარეკონსტრუქციო სამუშაოები, სწორედ ამის გამო თბილისური კლუბი საშინაო შეხვედრებს ატარებს. სამთრის მოსამზადებელი პერიოდი რამდენად გაძლიერდნენ და იმის გათვალისწინებით, თუ რა მიზნებიც აქვთ მათ, ნიცავს გუნდის კარს პირველი ნომრით. ყველაფერი მზად არის ამასობაში იმისთვის, რომ დაიწყოს შეხვედრა და დაიწყო კიდეც მატჩი თორნიკე ახვლედიანმა შეიყვანა ბურთი თამაში და საკუთარ კლავაც ნარჩუნდება ნიჭიერი ახალგაზრდების აღზრდა. ნახოთ აქ ამასობაში პირველი მცდელობა ტორპედოსი ახვლედიანი ვარდნაში ცდილობდა. ამ მომენტის ავტორები იყვნენ ტორპედოს ფეხბურთელები. და მამაგეიშვილის ჩაწოდება, ქარდავა მოიჩინა დასარტყმელ პოზიციაზე და პირველი ასხლეტილი ბურთიც იყო აქ, რისი დამორჩილებაც არ იყო მარტივი. კვასხვაძისთვის პირველი კუთხური იქნება ეს, რომელიც გაითამაშა ბუღრიძემ, ისევ მეოცე ნომერს მიუვიდა ბურთი, სავარაუდოდ ახლა ჩააწვის. ცუდი პირველი ტაიმი არ არის ნამდვილად ცუდი, თუმცა ველით უფრო უკეთეს და უფრო მეტ მომენტს, აი მომენტი, რომელიც ეძლევა ტორპედოს და აქ არის საჭის გარდაწყვეტილება. მიიღო აქ გაფრთხილება ტორპედოელთა ფეხბურთელმა, აქ კარგი პასი გაკეთა მანჯგალაძეს, რამხელა სივრცე ჰქონდა, ძალიან კარგათაც დაარტყა, მოიგერია შემდეგ მეგრელიშვილმა სამურკასოვი ფეხბურთელი და საჯმა გადაწყვიტა, რომ ამ ეპიზოდში იყო სიმულაცია. ამის განმავლობაში აბას უფრო საბურთალო აკეთებს, ახლა კი ტორპედობაც სადა. ბრავო გეგეჭკორი, რა კარგი იყო ამ ეპიზოდში, ორი მეტო ტექნიკური სპონსორი და არაერთი ქართული კლუბისა უკვე ბოლო პერიოდში. აქ მეგრელიშვილი ტოვებს კარს ძალიან სახიფათოდ და აქ შეიძლება ტაბლზე ფრე არის და ეს ვიცით. ნახოთ აქ კაჭარავას მიმართულებით გადაცემა, საჯარიმოშია მე-14 ნომერი, კარგად გადმოიტანა ბურთი მარცხენა ფეხზე, დაარტყა კიდეც და მოედანზე შემოსვლა რამდენიმე წუთშივე შემოგთავაზა, რა კარგი იყო, ჯერ მარცხენაზე გადმოიტანა და შემდეგ ტერფის გარენაწილით მარჯვენა. თივე თანაბარი მდგომარეობაა როგორც ტაბლოზე. აკი დაბალი ჩაწოდება მანჯგალაძის მხრიდან და როგორ არ კლუბის კარის აღებასთან. აი ნახოთ მანჯგალაძის დაბალი ჩაწოდება, პედრო მონტეიროს ქუსლით გადაცემა და ცენტრალური მცველები ქმნიდნენ. მოყვება თუ არა შედეგი აი ამ ეგრეთ წოდებულ შტურმს, რომელიც ბოლო წუთებში საბურთალოს კარის მიმართულებით მიემართება. მანჯგალაძის დარტყმა გადმოვარდილ ბურთზე, გეგეჭკორია კიდევ ერთი დარტყმა და ცდება უკვე. ჯარიმა სლიერი ჩაწოდება, თავური დარტყმა და გადარჩა, გადაარჩა ტალოს მიეცა რა ახლოს იყო ახლა გოლის გატანასთან. საბურთალო ურტყამდა ჩადუ, საუბრებოდა მთავარი არბიტრი, მეორე ნახევარში ასეთება არ ქონია. საბაგიროს გვაქვს შეტევა და რიკა კაჭაროვას დარტყმა, ორმაგი ორმაგი. ტრიბუნაზე მყოფი გულშემატკივრების მხრიდან მიიღო აქ თორნიკე მეგრელიშვილმა, ბრავო ჯერ რიკა კაჭარავას, სირბილის დროს პირდაპირ